Would you rather a booster had a car seat or would you rather hold her? I'd rather booster. מה נשמע יששכר? Would you rather the car seat like that? I think it'd still be better for car seat versus than being where it wars. რომ მიადებ? არა, არ მეც უნდა გავცვალო. არა, რომ მიადებ, უნდა დაიცადო ცოტა ხანი და მე. Okay. არა, მას არა, მას. Amitai, I think we should be three-seater. Cars and start talking to them about monkeys and guns. And gaslighting. იცი ცელფონი და Noga, what's it called when you go to visit Paris? Noga in Paris. Oh no. 다시 일어나서 That's what I feel if I was there. You're gonna be canceled. You gotta put like the Friends theme song. No, let's wait for the camera. No, let's wait for the camera. נוגה, נוגה, תעשי שלום No, the למצלמה. camera's the other way. Yeah, there it is. Noga, say the N word that we taught you. But that's not a competition. ზეო გულაში. ვინე გულაში? რომ მიადერ გულაში. This is გულაში. კრეტის ტექნო? Gulashi. Oh wait, wait. გულაში. Picture, picture. Picture guys. Beautiful. მოგია თვითონ სახლში მიყვა ადამიანებს. ინე ეს ყოს დიდი კლასი? כן, כן. זה בית ספר, זה בית ספר. This is the school. ეს კლასი, ხო? We're not gonna stop. ეს არის თუ რა სკოლა? არა, არა. ეს არის დიდი კლასი. რცხმაზე არის. რცხაზე არის. ბოგირა, ხო, Yes. ლაპარაკები. არა, ხიკალაბე, გრუზიაში. აგერა. It was the Jewish municipality. עשרת אלפים איש היו גרים פה, יהודים כולם. הנה, זה המרכז של הכניסה של גולאשי. Center. ეს არის დაბლა ბაზარი. დაბლა ბაზარი ეს არის, כן. მაშინ ხო არ გვენახა რა მუზეუმი თუ? რეგა, წადი, მარჯვნივ წადი, ეს ლოცვა და იმას გავივლით. კი მაგრამ მობისმინე. ლიფნეი ბეიტკინესა ერთავი და სპიდა. Main street, we are friends of Gulash. Main street. All people, they are also Jewish. Yes. לא, მუზეუმი გავიარეთ. ეხლა ლოცვა არის და ხეს რა ქვია, ხელმარცხნივ იქნება ეს. არა. გზაშია, წადი პირდაპირ. ხელმარჯვნივ იქნება ახლა. After Aliyah. Georgia, first time. First time. Yeah. Before I met Ruud, I didn't know there were Georgian Jews. აბაკი მახი თოდა რა ბატონო. So now I met Ruud. She's educated a lot of people. It was so interesting. Yeah. მასე ხო ბეტალმი ინეზე ბაჩელი. ეს Tatsumori, Tatsumani, Tali, Tashi. და თავის რა ხირა ხარ. Amitai אוכל הכל. მიწა მოგირა სუალი. היא אוהבת אוכל. Whatever. ცნო უგეგოლაში. Makes me, I eat. ესე რუბენეკების სახლი. No questions asked. მიწა მოგირაზე რა ფერი. אמרתי, שם ברזילי של לשמוע לשמי. Yes, I'm not sure. მიწა მოგირაში დავამთავრე 4 კლასი. There is one. There's one. It's good, yeah. It's okay. It's good. არ ვიცი სად არის და იგინი გაიქცენ წავიდნენ და კი, მოვდივარ. ყველა გცნობს ფოტოში, რაფიმ გამომაგზავნა ჩემი. כל הבתים הטובים, הכי טובים של היהודים. היה של היהודים. כולם יהודים היום. תראו איזה בתים יש פה. הכל של היהודים. Houses used to be Jewish houses. כל הבתים האלה היו של היהודים. All תסתכלו. these houses were. תראה בית של ה... הנה בית של מה? כל הבתים האלה היו של היהודים. הנה, תסתכלו איזה בניין. לכל אחד יש. Look at these buildings. თვითონ გადამწყაროს, თვითონ The shul that's connected to the Jewish cemetery. Kulashi deserves someone to take good mood about. გამარჯობათ, გამარჯობათ. არა, რა ზანებთ, არა, რა ზანებთ. კი, ვაიმე, რა ზანებთ. ყველაზე უფროსი კი, უნდა დავემორჩილოთ. შენ მივდივართ ეხლა პირდაპირ კულაში. და გველოდებიან იქაც და მერე დანარჩენი მერე აუცილებლად ხონის ბაზარი უნდა შევნახოთ. აუცილებლად, აუცილებლად. ავიდი დღეს სადახარ შენ კაცი? დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დიდი მადლობა მამუკა. Thank you, Mamuka. Master-in-law. Oh, nice. LLF. Yes. Nice. კილომეტრი იქნება რა. Very cool. Everyone is invited here. აბრამ კულა შევდივართ, ხო? კულა შევდივართ, ხო და მე მინდა დიდ კლასთან ცოტა შევაჩერებინებ, რომ დავანახო კი, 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 იქანა დიდი კლასი და ტექნიკუმი რა შელეტია იყო. კულაში აწირია, კულაში. ვეტერინარული ტექნიკუმი რა იყო. კი. All my life. I can't imagine. კი ბატონო. კი ბატონო, ნახე ეს ინდოეთ გავს. სად იყო აბრამ ბანძაში იყო თუ სად იყო? საზაფხულოზე ჩავედით და ცხენები რო იყო? ცხენები და ვირები. ბანძაში, ბანძაში. ბოში. აი დიდი ღორი. ო, იცი, ხო სად არის? კი, მარსიანა კოლას. როგორი შეგიძლება შენი ბავშვი მაქვს განტარებული ვერ მოვლენით. ვერ მოვაკიდით. კი. როგორ არის? თავის ბავშვობა გაახსენდა თავის ტანზიაო, ხო? ვითეს ღვაწილი საქართველოს ასე მცირია. კი. აი ეს. ეს კიდე სამი სალოცავი. კი ბატონო, კი ბატონო. ბატონი, დავითი ბატონ აბრამ სეფიაშვილი, აი აქ დაბადებული გაზრდილი და ქართულ ებრაული ურთიერთობის შემქმნელი, განსაკუთრებული, მომფერებელი და რავი, ძალიან დიდი ქართველი და ძალიან დიდი ებრაელი, ამას ვიტყვი ერთობით და ბატონი აბრამის დამსახურებით 1973-74 წლებში შეიქმნა ალია საქართველო ისრაელში და გამოდიოდა ეს კვირაში 2-3 ნომერით გამოდიოდა ზოგჯერ და ეს არქივი უნივერსიტეტს გადმოცა ბატონ აბრამმა საჩუქრად და უღმესი მადლობა მას კიდე ერთხელ და თავისი ჯალაბობით არის ჩამოსული მთლიანად. 5 თვე შვილიშვილიც აყავს ჩამოსული, იმიტომ რომ შეიგრძნო საქაურობაო. შვილთაშვილი. შვილთაშვილი. ძალიან კარგი, ძალიან. მინდა რომ ახლავე შეიგრძნოს. კი. აქ რამდენი წელია რომ არ ჩამობზანებული? მე ვიყავი აქ 2017 წელში, იმის წინ კიდე ვიყავი 1999 წელში. 1999 წელში. 99 წელში რო ჩამოვედი, 18 წელი არ ყოფილვარ აქ საქართველოში. ჩამოვედი მაშინ. ეს არის დელეგაცია ამერიკიდან, ისრაელიდან ჩვენს ქვეყანაში. ძალიან კარგი, ძალიან გაგვახარეთ. გამარჯობა. ხელმძღვანელობა სამტრედიის მერი, საკრებულოს თავმჯდომარე და კი ბატონო. ბატონი აბრამის მეუღლე ბრძანდება. ალბატონი სიმა, აქეთ ვარ. ბატონ სიმა, ბატონი აბრამს დაუმშვენეთ როგორც ყოველთვის გვერდი. აგე. აი ესია და მე მადლობა მინდა უთხრა ბატონ დავითს აი იმ გულისხმერებისთვის დღევანდელ დღეს გამონახა დრო აქ არის და ბატონი დავითი არის ის ადამიანი რომელიც სამტრედიას საქართველოსთვის ემსახურებს. აი ეს არის. ძალიან გაგვახარათ თქვენმა ჩამობრძანებამ. ყოველთვის გვიხარია რომ 26 საუკუნოვანი მეგობრობის ხიდი არასდროს არ უნდა იყოს გაცვეთილი, არასდროს არ უნდა ჩატარდეს და ასე ერთობით ერთმანეთს გამოვადგეთ ქვეყნები, ადამიანები ურთიერთობაში და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სიტყვა და სიყვარული გვახსოვს ამ ურთიერთობას. ძალიან ბევრი მეგობარი მყავს პირადად მე ებრაული თემის და აქ როცა ჩამობრძანდებით ძალიან გაგვახარებთ ხშირად. ბოთერაშვილების ოჯახთან მეგობრობს და ასე შემდეგ. ბოთერაშვილი. დათო ბოთერაშვილი ჩემს ერთად სწავლობდით. მიში ბოთერპიაშვილი, ლუშას ბიჭი, სოსო ჯანაშვილი, მერაბი და გია ელაშვილები. გია აქცევს საქართველოს ყურადღებას. მიღებიდან 27 წლის შემდეგ. როგორ გამოიყურება და მაშინ სხვათა შორის ძალიან ბევრი წიგნების ავტორია ჩავიჭერი. და ერთი რა გითხრათ ერთი რამ რომ აი თქვენ წარმოიდგინეთ 8 წლის 9 წლის წინ ვიყავი აქ და ძალიან ბევრი სასიკეთო ცვლილებები აქ. უჩქერი მე ესე იგი ჯერ პირველ რიგში გზები. მერე ეს ძალიან წისვლა არის და თუ ასე გააგრძელებთ მე მართლა საქართველო იქნება დასაწყისზე როგორც მე ისეთი. ძალიან კარგი. სიამოვნებს ასეთი შეფასება და სტიმულია რომ კიდე ბევრი რამ გაკეთდეს და თუმცა იმ პერიოდზე წამოწევა რა პერიოდშიც ქვეყანაში მშენებლობის ნაცვლად სამოქალაქო ომი იყო და რევა იყო საკმაოდ რთულია, მაგრამ ვცდილობთ და მუშაობთ და გასაგებია რა თქმა უნდა რომ სიძნელეები არის ჯერ სხვა არაფერი კორონა გვეყობოდა. ხო და ძალიან სიძნელეების შემდეგ კიდევ რო კარგად დგას ფეხზე და შევიდეთ ხო თან? შევიდეთ წავიდეთ. ჩვენი მამა პაპასა და ეს ქართველებს არასდროს არ შემშლით. არც უნდა შეგვიშალოთ. ეს ასე გაგრძელდება. ტურიზმი კიდევ უფრო გაიზრდება. კიდევ უფრო იქნება. ისა მეოთხე თაობა ჩამოვიდა. ძალიან კარგია. ძალიან სასიხარულოა. ჩაუნარგოთ იმათ რომ ეს თქვენთვისაც ვიტყვი და მაცათ ეს შენობა არის აშენებული 1911 წელს. ეს იყო ორსართულიანი აგურის შენობა იყო და ეს იყო მე ხანძარი იყო როგორც ებრაული სასწავლებელი იყო აქ. ზედა სართულზე იყო 4 დიდი უზარმაზარი ოთახი, საკლასო ოთახი და ბავშვები ესადინაობდნენ აქ 1911 წლიდან. მერე ცეცხლი გაშლდა ეს 70-იან წლებში მე მგონი და მეორე სართული მოაწინეს და ის როგორც ვიცით ის შენობა ყველაზე ძველი რაცაა მე-18 საუკუნის. ეს აი ის დანგრეული იყო და ჩვენ დავსრულა რომ ისე აღადგინეთ ეს ის ჩამონგრეული იყო მე მაქვს სურათები 40 წლის წინ ძალიან იყო დანგრეული. ეხლა კარგად გამოიყურება კი მაინც კიდე შედარებით. ახალ ამ სალონში 400 კაცი იყო. 400 და ქალები კიდე ცალკე. აქ იყო სხვათა შორის სწორედ ამ მხარეს იყო საქალებო. აქ იყო აშენებული ასე აივანივით და ქალები იკიბით დადიოდნენ ზევიდან და ფარჯებიდან იყურავდნენ შიგნით. საქალებო იყო ყოველთვის აქ. როგორ მაშინ მოიგარეს ეს კამერები თორე არ იყო წერილი. ხო და აი ამ თემაზე იყო პრეზიდენტი კორდიონა. ალბათონო შემა გაგახსენდათ 60 წლის წინანდელი ამბავი. ზუსტად ამაგარი. აქ ვაკურთხეს მე. ბატონო ვინ იყო ესა? ხამრეფაელი. ხამრეფაელი იყო ჩემი რაბინი რომელიც გაკურთხა 66 წლის 15 მარტს. გახსოვს ადგილი არ იყო და გარეთ. It's 3 a.m. Listen. שתדעו לכם, כן. פה בגבעה הזאת בירכו אותנו את החתונה שלנו, חאורפאי ולשבילי, לפני 60 שנה. בואו, აქ ვაკურთხეს მოდარ სიმას ქორწინება 60 წლის წინ ხავრეფა ლელაშვილმა გვაკურთხა. ამ გოცაში ამ ადგილზე ზუსტად. ხო, დავტოვე. სურა אפשר על המצלמה שלי. עכשיו. Guys, one more on my camera that we're actually guaranteed to get. Yeah. מה אתה אומר, אברהם? מרגש? מרגש, ודאי שזה מרגש. כל פעם שאני בא פה זה מרגש. תודה, בטון שלום. კულაში თვამდა და დაკრძალდა შვილები წავიდა, შვილები. ხო და ესენი ეს აშკენაზებიც ფაქტურად შეერწყნენ მოგვეხას ვაიშვილი ბორია და ხო ბორია და ბუჭუნა და ახლა გადაბძანდა სიმა ახლა გადაბძანდა აბა მდინარე იორდანიაში. But she whispered it so that others would hear. დედა? ეხლა დედა. ყველაფერს უწევდნენ. დახასიათებას არ აძლევდნენ. ძალიან დიდი პრობლემაა უკეთებდნენ, რო არ წასულიყო ხალხი, მაგრამ მერე მოხდა 79 წელში კულაშერმა და ქუთაისერმა ებრაელებმა დაწერეს წერილი. ერთიანებული ერების ორგანიზაციის სახელზე. ეს წერილი მოხდა გოლდა მეირის ხელში, გოლდა მეირი იყო მთავრობის მეთაური ისრაელის. მან ეს გააჟღერა კნესეტში და მერე უკვე მთელ მსოფლიოს მოლზე გამოვიდა დაიწყო აკუსი მოინა რომ გამომშიცინი ხალხი დაიწყო დემონსტრაციები მთელ მსოფლიოში ყველა ქვეყანაში. შეიძლება თქვენც რო გაგვეცნოთ. შაბათი უშენს, რაღაცა წერილი დამწერა. ხუთსას ნაგლეჯ ხუთსას დაწერა წერილი და კვალონში რო ავთი აქიაო. მიდი იკავ. იქო მიდითო და ყველაფერს მოხედავენ. არ ვიცი, ალბათ წერტილი ქონდა სადმე რამე დასხმული. იქ არ ეწერა ახლა იმას ფული არ გადაახტევიო. ბევრი გაატანე, რაც უნდა მაღაზია უნდა მივედი იქ დავხვდა. აი რაღაცაში მუხი ადამიანი ხანი და კაცი. მას ასე ჩამოვიყო. ამინდა საერთოდ წერილი მივეცით ამ ახლა და წერილს უდახედეთ რა თქმენ ისე ლამაზა. აბა რა გინდა მოგიდე ხელი და ხუთი გაავსე და ერთი კაბენიც აქ არა 12 გამოყვანა. ფულზე მივიდა სობა. არა არასდროს სობა ჩვენ ფული არ გვინდაო. მე ხარჯავდა მე ფულებს. უბრალოდ ეს ხეფასი ქონდა გასულ. და ისობდა და მეუბნე მეკი. წინასწარ მეთქვი სად მიდივარ. დამხსენი. These floors are very work. Wow. Wow. I feel bad that it's just here. I feel like it needs to go to like buried. Yeah. Or restored and put in a museum or something. Yeah. Something. Wow. מרגש. Okay, ממש. Oh, look, it's the cases from the Torah. Oh my Wow. goodness. It's very cool. My dad would also like be obsessed with this. I got really nice ones that I got in workshop. שנייה, אני באמצע הצילום. שנייה. Sugar, let me see. נוגה. איזה מרגש. זה היה הפוך. גם זה? კინო არის. მოდი მე რა გაშლა. ჩვენი ბაბუები ხმარობდნენ ამას. ეს თუ რა არის დავით ილიას მირინდაშვილის. მაშინ იმადგილს დამხენ ჭაობს. და გაჩერეთ დღეს არ არის ეს ადგილი და ყოველწლიურად მიწა იწევს დაბლა. ამ სასაფლაოზე ალბათ. ამაზე რა თქმა უნდა ეს ჭაობი. აქ არის ლაპარაკი. ჩემ და ქვაც როგორ დაშლილია? ხო, დაშლილია. გადის და ქვევიდა, ეკარგა მთლიანად. აი ეს არის გაკეთებული ბატონო აბრამ, ერთ-ერთ აგერა შოთი მომიყვა ეხლა. შოთი შენ თქვი ჯობია? ესე იგი ერთ-ერთ საქმე. ხალი იქნება სასაფირი მეგონი ჩამოვა. და შეიძლება გაგაცნოს კიდეც. კი ბატონო. ის აქ ეს მინიმუმ 1-10 ჯერ არის. ანუ 120-მდე დარჩა კიდე ნამდვილად. რაც მაქვს ნახური და ისა. ან ბევრ შეიძლება ნახური თქოს, მაგრამ არ შეუძლია მოთქო. ეგ არის. არ ვიცი თქვენ იცით თუ არა მე კულაში დავწერე წიგნი კულაშზე. კი მაქვს. 600 გვერდიანი წიგნია. კი. გაქვს ხო? ყველა ზედმეტ სახელები და ყველაფერი გიწერია. ყველაფერი. დღემდე ამბობენ იმას სხვათა თავის დროზე ისრაელის საქართველოს ერჩმა ისრაელში პროფესორმა გაჩეჩილაძემ თქვა რომ რო დავწერე ეს წიგნი მაშინ რო გავაკეთე პრეზენტაცია თქვა რომ ეს წიგნი გადაიქცევა ქართველ მეცნიერთა სამაგიდო წიგნად და მაშაც გადაიქცა. სხვათა შორის ამერიკაში უკვე სამ უნივერსიტეტში მოხდა სამრიკოლომთაძის მეშვეობით და ისა ამაზე სტატიები დაიწერა და ისა. იმიტომ რომ ეს ისტორია ძალიან დიდი ისტორია, მithumetas. მასალად რომელიმე 600 გვერდი? სოფელი კი არა ქალაქი, რომელსაც 600 გვერდი დაეწერა ვინმე. უნივერსიტეტის წიგნს გაჩუქებთ, ხვალ? უფრო მეტი გვერდია. კიდეც გაცკიქებ შოთი. გამარჯობათ, გამარჯობათ, გამარჯობათ. დათიავიო. დათია არ ვარ. მე ანზორს ვეძახდნენ აზრი. ანზორი. ხო. ეცადე ექიმი იყო. ექიმი იყო ის ბართაშვილი. ანზორ ბართაშვილი. ანზორ. მეცე დათი გუდას უძახოდნენ იყო. არა. მე არ გემახსოვრე, იმიტომ რომ მე ძალიან ახალგაზრდა წავედი აქედან. რომელიანი ხარ? თქვენი გიორგის მივეციეთ კონსულაციას და რა ადგილას ცხოვრობდი თქვენ? აგიტოვებ პიჯაკზე. მე ბოინის ქუჩაზე ცხოვრობდი. მადლობა. რიჟინაშვილის ქუჩა იყო მაშინ. დავით მიხელაშვილი, რაფიელ მიხელაშვილი. კი, მაშინ ვაჩუქე, კი. კი. აბრაშკე რო იყო დამკვრელი. აბრაშკე მეგარმონი. მეგარმონი. იმის დავდივარ სულ ნიკო ნიკოლაძე რაღაცა ისე ჩვენთან. ეს არის უნიკალური კაცი. ძალიან კაი. და ეგეთი მისი ძალიან ბევრი ბიჭი ერთი ამას აღარ აქვს. არა, ამას არ ნახავ კაცო, მაგრამ იმე რაც მიმაჩუქე. წავიდე. კი, მოვიდა. Hi. Hi. ვაიმე ხანა სიაღობის საფლავი ნახე და მისი არა. მეორესი ვერ ნახე. ახალგაკეთებული არის. თაშირი, თაშირი. ნო. Hey. Hello. Come, baby. I'll follow you, but don't worry, baby. არაფერი არ ჩანს თითქმის, არა, არაფერი არ ჩანს. ყველა სახლები ერთი კაცის საშენებელია. ოპერა, ოპერა. უფასო. ყველა ხმაში შეწმული. აიმე რა მაგარი რამეა. რა მაგარი რამეა ეს ა? არ ცხოვრობენ აქ არა არავინ? ამ ერქვა მას აბოჩილების ქუჩა თუ არ ვიცი.